ევროპარლამენტი საქართველოს ისევ რასა იუკნევიჩიანეს ანგარიშზე დაყრდნობით და ამჯერად ეგრეთ წოდებული ქარდებით აკრიტიკებს. სოციალურ ქსელში ევროპული ინსტიტუტი თბილისთან ერთად დემოკრატიულ უკუსლაში ანკარასაც ცდებს ბრალს. ხელისუფლებისთვის პროგრესის იგნორირება და დაინტერესებულ პირთა ცნობებზე ფოკუსირება სიახლეს არ წარმოადგენს, ისევე როგორც ცნობილია, რას ემსახურება იუკნევიჩიანეს ავტორობით მომზადებული რეზოლუციები. სოფობერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. რას ემსახურება იდენტური შინაარსის კრიტიკული რეზოლუციები. საქართველოს ხელისუფლებას კითხვები აღარ აქვს. ქართული ოცნება ხედავს, რომ ევროპარლამენტის ანგარიშები საქართველოში დესტაბილიზაციის მოწყობის იარაღად იქცა. როცა ევროპული პარლამენტი საქართველოს პირობებს უყენებს, პირობები აქვს ქართულ პარლამენტსაც, ეს განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქართველოს პროგრესს დასავლური ავტორიტეტული ორგანიზაციები აღიარებენ და ხშირად მათ ანგარიშებს სწორედ ევროკომისიის ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ. რასა იუკნევიჩიანის ავტორობით მომზადებული რეზოლუციიდან 2 კვირის შემდეგ ევროპარლამენტი დოკუმენტის გაცოცხლებას სოციალური ქსელით ცდილობს. ევროპული ინსტიტუტი Facebook-ის ოფიციალურ ანგარიშზე 2 ეგრეთ წოდებულ ქარტს აქვეყნებს და საქართველოსთან ერთად თურქეთსაც მორიგ გაფრთხილებას აძლევს. ევროპარლამენტი აგზავნის მკაფიო გზავნილს, არა რეფორმა, არანაირი პროგრესი ევროკავშირში გაწევრების გზაზე. ევროპარლამენტმა საქართველოსა და თურქეთის ევროკავშირში გაწევრების პროცესის შესახებ მიღებულ რეზოლუციაში მკაფიოდ განაცხადა, რომ დემოკრატიული რეფორმების გარეშე ევროკავშირში გაწევრების პროცესი ვერ გაგრძელდება. თბილისისთვის ეს მორიგი უსამართლო დამოკიდებულების ლუსტრირება. დამოკიდებულების, რომელსაც ქვეყანა დიდი ხანია მიეჩვია. ამიტომაც ქართული ოცნება ევროპელ კანონმდებლებს ურჩევს იმ ქვეყნებზე ილაპარაკონ, სადაც რეალური პრობლემები აშკარაა. დასავლური ავტორიტეტული ორგანიზაციების კვლევებით აღიარებული პროგრესის ფონზე საქართველოსთვის რასა იუკნევიჩიანის ანგარიში არასერიოზული და მეტიც სასაცილოა. უფრო მეტი დამაჯერებლობისთვის მათ ურჩევდი, რომ მაგალითად უკრაინის და მოლდოვის პრობლემებზე ისაუბრონ. არავინ იმაზე არ საუბრობს, მაგალითად, რომ ოპოზიციური პარტია აღარ არის ფიზიკურად დარჩენილი უკრაინაში და მოლდოვაში. არავინ იმაზე არ საუბრობს, თუ როგორ ყვავის კორუფცია ამ ქვეყანაში. შესაბამისად, როდესაც ამ ყველაფერზე საუბარი არ მიდის და აკრიტიკებენ საქართველოს, რომელიც ყველაფრით არის მოწინავე პოზიციაზე და ყველაზე უფრო ავტორიტეტული დასავლური ორგანიზაციების კვლევებიც კი ამაზე მეტყველებს, ხო, რა თქმა უნდა, ჩვენს მოქალაქეებს ამისი არ ჯერათ. ასეთი განცხადებები ეყრდნობა ქალბატონი რასას, ასე ვთქვათ, ანგარიშებს და ქალბატონი რასა, ყველა მიცის საქართველოს ხომ არის მიხეილ სააკაშვილის უახლოესი მეგობარი, ქალბატონი რასა არის საბჭოური მენტალიტეტის ქალბატონი, რომელმაც 1,200,000 ჩვენ ამომრჩეველს უწოდა ინფექცია. ხელისუფლებას კითხვები აღარ აქვს, რას ემსახურება იდენტური შინაარსის კრიტიკული რეზოლუციები. ქართული ოცნება ხედავს, რომ ევროპარლამენტის დოკუმენტები საქართველოში დესტაბილიზაციის მოწყობის იარაღად იქცა. როცა ევროპული პარლამენტი თბილისს პირობებს უყენებს, პირობები აქვს ქართულ პარლამენტსაც. არ იქნება ევროკავშირის მხრიდან, ევრობიუროკრატიის მხრიდან დაბრუნება იმ ღირებულებებზე, რა ღირებულებების გარშემო შეიქმნა ევროკავშირი. არ გახდება კვლავ ევროკავშირი მშვიდობის პროექტი და სამართლიანი მიდგომებით არ ექნება ურთიერთობა კანდიდატ ქვეყნებთან, ეს მხოლოდ და მხოლოდ გააღრმავებს ევროსკეპტიციზმს და მსურველთა რაოდენობა გაწევრიანდნენ ევროკავშირში შემცირდება. უკვე კარგად არის საზოგადოება გათვითცნობიერებული იმაში, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციები სამწუხაროდ ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში პოლიტიკური სიტუაციის დაძაბვას და ესკალაციის ხელის შეწყობას. მათ დამარცხება იგემეს არჩევნებში, შემდეგ დამარცხდნენ რევოლუციისა და გადატრიალების მოწყობის საქმეში და ეხლა ასე ვთქვათ, ფუჭი რეზოლუციების საშუალებით ცდილობენ, რომ საქართველოში ეს რევოლუციის ნარჩენები რამენაირად აცხოვრონ და აცოცხლონ. თუმცა შიდა პოლიტიკური რეალობა აჩვენებს, რომ გარე აქტორების მცდელობა უშედეგოა. ქვეყანაში რევოლუციური პროცესების გაცოცხლების ნაცვლად დიდი ოპოზიციური არეულობაა.